Dacă s-a cartușit și rogorul situația, ai, gargoule, e greț o debuli prodasaluri formatis, da, liberaluri contextis... liberaluri politicuri zale mi-s fidele, că te-am ochi debule, ba, da? Și în arahar, LGBT-is mă ucre, un pro-rusi har. Și în arahar, s-a cartușit și mi-se bisuț cu cornis mă ucre. LGBT-is mă ucre, da, snișna. Da, e tu ce zile. Arahar mă ucre, s-a cartușit și mi-se bigaic, i-o să-ți cornis mă ucre, da, pro-rusi har. Și în arahar, ojahuri, girebule, bebis, a zis cu atât mă ucre, da, gațele bit protau și spaliu, te-o bis mă ucre, arahar, mașin pro-rusi har. Hmela, am categorii, da, gamon dinare, merți munet, mes s-a cartușit mă ucre, da, ai im adamiene bisat, mi-s mi-s mase picrov. N-am duilat, a se gamon dinare, mă gram, realul cu el am cargat, mi-s mase picrov. Absolut. Ძალიან ხო ხო შემოგვიდა და დემაგოგიას ძალიან დამშვიდი იმისთვის რომ საქართველოს მოსახლეობა შეაშინოს თითქოს რა შეიძლება ეხლა თქვენ შეიძლება ეხლა ამ ჯაჭს რომელიც თქვენ ხდა ძალიან საქართველოს მოსახლეობას აკაკი შეულებელი თითქოს LGBT-ის მომხრეობა ნიშნავს პროდასავლურობას აი ამიტომ არა ამას თქვენ არწმუნებთ საზოგადოება თქვენ ამტკიცებთ ყველა ის ადამიანი რომელიც საუბრობს ამ შემთხვევაში რომ პროპაგანდა არ უნდა წარიმართოს თქვენ ამას ამბობთ რომ ეს არის რუსული პროპაგანდა, რითაც ძალიან სერიოზულ კითხვის ნიშნის ეს ქვეშ აყენებდა. Ურხამ იმ პროდასალური ღირებულებებს, რომელიც ევროპაში ერთმნიშვნელოვნად არ არის. ეროვნება აქვს, ეგ გინდათ მითხრა? არამთან ეროვნება არ აქვს. აბარაშუაში. ძალიან ხო, სისულელებს ნულაბარაგობ, სისულელებს ნულაბარაგობ, ცოტა მეტი კომპეტენცია და არგუმენტები ძალიან. აბარაშუაშია დასავლეთიდან და რუსი LGBT-ს არსებობს, საქართველოს LGBT-ს არსებობს ამერიკა. რა შეიძლება ჯაჭვს? აი კარგია, ცოტა გავაცოცხლეთ ეს რაღაცა ჩამკვდარი რაღაცა. ეხა ეგ გინდი რუსების გონილია 500 წელი. რა თქმა უნდა, აბარა. ასე რომ დამშვი